შაბათი და აქტიური დღე ნარატივით დაგეგმოთ. ტრადიციულად მამოტივირებელი და სასარგებლო ამბის თხრობა ცხადია გველოდება. ბრენდი, რომლის ისტორიაც ოჯახური ტრადიციით იწყება 70 წელს ითვლის და დღეს უკვე ბევრი მომხმარებლის აღფრთოვანებას იწვევს და უნაყოფობის მკურნალობისთვის შექმნილი მნიშვნელოვანი პლატფორმა დღეს სტუმრების ბლოგში მანამდე კი მიმდინარე მოვლენებს გავეცნოთ. Сатранспорту საშუალებაზე სპეციალური ციმციმა და ხმოვანი სიგნალის ხმამაღლა მოლაპარაკე ხელსაწყოს დაყენება ოპერატიული ან სპეციალური სამსახურის სატრანსპორტო საშუალებებისთვის განსაზღვრული შეფერილობის გამოყენება გამოიწვევს დაჯარიმებას 2000 ლარის ოდენობით, ხოლო ამ ქმედების განმეორებით ჩადენისთვის დაწესდება 2500 ლარის ოდენობით ჯარიმა. შესაბამისი ცვლილებები შედის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, კანონპროექტი უკვე ინიცირებულია და ადამიანის უფლებათა კომიტეტმა პირველი მოსმენით განიხილა. ნამდვილად სასარგებლო და საჭირო ინფორმაცია დილიდან მოგცოდა. Им группе ახალციხეში 2023 წლის მაისისთვის სასტუმრო ბიზნესის განვითარების ფარგლებში კიდევ ერთი სასტუმრო ახალციხე ინის გახსნას გეგმავს. BMG-სთან საუბრისას კომპანიის ხელმძღვანელი ერეკლე კოკაია ამბობს, რომ პროექტში ინ группе 13-დან 15 მილიონ ლარამდე ინვესტიციას ჩადებს და ჯამში 70-დან 100-მდე სამუშაო ადგილს შექმნის. 115 ნომრიანი სასტუმრო პროექტი საკონფერენციო სივრცეებს, რესტორანს, სპა-ცენტრს, ბავშვების გასართობ ოთახებს, საოჯახო დასვენების მსურველთათვის მოიცავს და მისივე თქმით ეს იქნება შედარებით დაბალბიუჯეტიანი სასტუმრო, რომელიც საოჯახო დასვენებაზე იქნება გათვლილი. წარმატებები ინ группს ახალ წამოწყებაში და გორში შიდა ქართლის მევენახეობისა და მეღვინეობის მუზეუმი გაიხსნება. პროექტის ჯამრიღირებულება 1.7 მილიონი ლარია, როგორც შიდა ქართლის მევენახეობისა და მეღვინეობის მუზეუმის წარმომადგენელი დავით ბოჭორიშვილი აღნიშნავს, ადგილზე საგანმანათლებლო და სარელაქსაციო სივრცე შეიქმნება, სადაც არა მხოლოდ უცხოელი, არამედ ადგილობრივი სტუმრებიც შეძლებენ მევენახეობისა და მეღვინეობის შესახებ ახალი აღმოჩენების გაკეთებას. მისივე თქმით, სტუმრებს ქართული ღვინისა და სამზარეულოს მასტერკლასის გავლის საშუალებაც ექნებათ და ტურისტული ობიექტის პროექტი საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება. უნდა ვიცოდეთ, ბანკის ინვესტიციის მოცულობა 1 მილიონი ლარია. Тбилиси თავისუფლებაზე რესტორანი ახალი ობიექტი გაიხსნა. საუბარია რესტორან თავისუფლებაზე, რომელიც მომხმარებელს ქართულ, ევროპულ და აზიურ სამზარეულოს თავაზობს. Როგორც BMG-სთან რესტორნის თანადამფუძნებელი ნიკა გარუჩავა აღნიშნავს, ობიექტი როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო სტუმრებზეა გათვლილი, თუმცა ადგილმდებარეობიდან გამომდინარე გათვლას ტურისტებზე აკეთებენ. მისივე თქმით, გარდა კერძებისა, რესტორანში მომხმარებელს განსხვავებულ დესერტებსაც შესთავაზებენ, რომელსაც თავისუფლებაში ფრანგი კონდიტერი ამზადებს. Программис гадаიღა საქართველოს ფარგლებში ქვეყანას ჰოლივუდის კინოინდუსტრიის წარმომადგენლების სტუმრობენ. ვიზიტი სააგენტო საწარმოის საქართველოში და USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. სააგენტოს ცნობით, ამერიკელ სკაუტებს აქვთ კონკრეტული ფილმები, რომლებისთვისაც განიხილავენ გადასაღებ ლოკაციებს. კერძოდ, დიდი ინტერესია საბჭოთა არქიტექტურისა და საბრძოლო სცენების ამსახველი ლოკაციების მიმართულებით. სკაუტები გაეცნობიან საქართველოს კრეატიულ ინდუსტრიას და მის პოტენციალს. ამასთანავე ისინი მოინახულებენ გადასაღებად საინტერესო ადგილებს ქვეყნის მასშტაბით. სკაუტებისთვის შედგენილი ტური 16-22 სექტემბერს ტარდება და სტუმრებს საშუალებას აძლევენ მოინახულონ თბილისი, მცხეთა, რუსთავი, ყაზბეგი და რამდენიმე ღირსშესანიშნავი ადგილი ბათუმში. აქვე შეგახსენებთ, რომ აწარმოეს საქართველოს 2016 წლიდან ახორციელებს პროგრამას გადაიღეს საქართველოში, რომლის ფარგლებშიც ქვეყნის ტერიტორიაზე სცენების გადაღება უკვე განახორციელა არაერთმა კომპანიამ ევროპიდან, აზიიდან და ამერიკიდან და არ გამოგვჩენია ნარატივით ცხადი არც ერთი მათგანი. Балтийский регион შიბოლო 100 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს. ამის შესახებ ევრონიუსი წერს. Real Baltica-ს 870 კილომეტრიანი სარკინი გზო პროექტი ლიეტუვის, ლატვიისა და ესტონეთის დედაქალაქებს ვარშავასთან და დანარჩენ ევროპასთან დააკავშირებს. ამჟამად ლიეტუვის დედაქალაქიდან ესტონეთში ჩასვლა 7 საათი სჭირდება. ახალი სარკინი გზო ხაზი კი ამ დროს თითქმის განახევრებს და მგზავრობას მხოლოდ 3 საათი და 38 წუთი დასჭირდება. რკინიგზის ხაზის ათვლის წერტილი ტალინი იქნება, გაივლის პიარნუს ესტონეთში, რიგას ლატვიაში, პანევეჟის სასევე ლიეტუვაში, კაუნას ლიეტუვაში და მიაღწევს ლიეტუვა-პოლონეთის საზღვრამდე. ასევე ერთმანეთს დაუკავშირდება ვილნიუსი და კაუნასი. Проектის დასრულების შემდეგ მატარებლები პოლონეთიდან ბალტიისპირეთში გადაადგილებას შეძლებენ და სამგზავრო მატარებლები მაქსიმუმ 234 კმ/სთ-ის სიჩქარით იმოძრავებენ, წერს ევრონიუსი. ნამდვილად სასარგებლო ინფორმაცია ასევე მატარებლების მოყვარულთათვის და ბევრია ასეთი სხვათა შორის. კორონავირუსის პანდემიით გამოწვეული ორწლიანი პაუზის შემდეგ გერმანიაში ლუდის ფესტივალი ოქტობერფესტი გაიხსნა. ლუდის ყველაზე დიდი ტრადიციული ფესტივალი, რომელიც მიუნხენში მთელი მსოფლიოდან მილიონობით ტურისტს იზიდავს, ბოლოს 2019 წელს გაიხსნა. მართა და მას 6.3 მილიონი ვიზიტორი დაესწრო. ფესტივალი, რომელიც მიუნხენის 17 სექტემბერს გახსნა, 3 ოქტომბრამდე გაგრძელდება და ღონისძიებაზე COVID შეზღუდვები არ იმოქმედებს.
Да, болос мклеварта ჯგუფმა იდუმალი ფორმის ბრილიანტის ყველაზე დიდი კრისტალები სახელწოდებით ლონსდალეიტი აღმოაჩინა ძალიან საინტერესო სახელწოდებით სამესობაში უნიკალური ექვსკუთხა სტრუქტურით ლონსდაილეტი 58%-ით უფრო მყარია ვიდრე დედამიწაზე არსებული ბრილიანტები ხოლო იმის გამო რომ იგი ჩვენს პლანეტაზე არ წარმოიქმნება მისი პოვნა მხოლოდ იშვიათ ურეილიტის მეტეორიტებში შეგვიძლია ეს კი მასალის წარმოშობის დადგენას მეტად დაართულებს თუმცა მეცნიერებისთვის დაბრკოლებას მაინც წარმოადგენს. Მკვლევარებმა ასევე გამოავლინეს, რომ ლონსდალეიტი შესაძლოა მაშინ წარმოქმნილიყო, როცა დაახლოებით 4.5 მილიარდი წლის წინ გიგანტური ასტეროიდი ჯუჯა პლანეტას დაეჯახა. Საინტერესოა ისიც, რომ ლონსდალეიტი ხელოვნურად უკვე შექმნეს, თუმცა ჯერ იმ მასშტაბით არა. Бриллиантების მოყვარულთათვისაც ასევე ძალიან სასარგებლო ინფორმაცია და დრო ვნახოთ გადაცემის ანონსი და საინტერესო ამბის თხრობისთვის მოვემზადოთ დაგვალოცით. Сакмен Этерс, BMG TV-ის პირდაპირ ეთერში ზუსტად 11:30-ზე გადაცემა ქალების ნარატივი საინტერესო თემებით და სტუმრებით კვლავ თქვენთან შესახვედრად ემზადება. 21 სექტემბრის გადაცემის სტუმრები იქნებიან. Сулос брендис история ოჯახის 70 წლის ტრადიციას უკავშირდება. Ოჯახის უხუცესმა წევრმა პროფესიით კოსმეტოლოგმა ბებია სულომ გერმანელ სპეციალისტთან ერთად საცხების რეცეპტი შეიმუშავა, რომელიც დღემდე კმაყოფილებას იწვევს მომხმარებელში. Სახისა და ტანის მოვლის საშუალებები ბუნებრივი მასალისგან დამზადებული ნატურალური პროდუქტია, რომელიც საუკუნოვანი გამოცდილებით და ახლებური ხედვით დღესდღეობით 20-მდე კატეგორიის კოსმეტიკურ საშუალებას თავაზობს ქალბატონებს. Да сул мале бренди Сулос мамაკაცებსაც განებივრებს ბუნებრივი კოსმეტიკური საშუალებებით. Упро деталურად бренди ди шекмис историязе, განვითარებასა და самомало გეგმებზე, ქალების наративის სტუმარი ბრენდი სულოსთან ადამფუძნებელი სალომე ნიკურაძე იქნება. Ассоциация ერთად ახალი სიცოცხლისთვის უნაყოფობის მკურნალობის თანადაფინანსების სახელმწიფო პროგრამის შექმნასთან დაკავშირებით სახელმწიფო უწყებებთან აქტიურ კონსულტაციებს იწყებს. Ამასთან დაკავშირებით 19 სექტემბერს ასოციაციამ პრესკონფერენციაც გამართა. Უშუალო წყვილების რაოდენობის ზრდამ ქვეყანაში არსებული რთული დემოგრაფიული ფონი კიდევ უფრო დაამძიმა. დამხმარე რეპროდუქციული საშუალებების გამოყენება კი ძალიან დიდ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული. Რა მნიშვნელობა აქვს კლინიკებს, პაციენტებს და ჯანდაცვის სამინისტროს შორის აღნიშნულ თანამშრომლობას? Რა რეგულაციები უნდა შემუშავდეს ამ ინიციატივის გასავითარებლად. Ასევე რამდენად მნიშვნელოვანია პაციენტების ცნობიერების ამაღლება რეპროდუქციულ საკითხებთან დაკავშირებით. Ამ და სხვა არაერთ მნიშვნელოვან თემაზე ასოციაცია ერთად ახალი სიცოცხლისთვის თანადამფუძნებელი და დირექტორი თამარ ქაჩლიშვილი სტუმრობს ქალების ნარატივს. Ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11:30-ზე BMG TV-ის პირდაპირ ეთერში გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ. ქალების ნარატივი. გამოგყევით. Сиყვარულით და ოჯახური ტრადიციით შექმნილი ბრენდი სასარგებლო თვისებები და ხარისხიანი ზრუნვა მომხმარებლებზე, როგორია ბებიის რეცეპტი თანამედროვეობაში და ტრადიციის ღირსეული გაგრძელება. ბრენდი სულოს თანადამფუძნებელი სალომე ნიკურაძე მზად არის რეცეპტის გარდა სხვა დანარჩენი ყველა დეტალი გაგვიზიაროს. დარწმუნებული ვარ, რეცეპტზე არ გავამახვილებთ ყურადღებას. ცხადია, დიდი მადლობა სალომე მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციის მოტანისთვის. რამდენად კომფორტულად გვწნობთ თავს ჩვენ თაპირო რიგში. დიდი მადლობა, მოგესალმებით და მადლობა მოწვევის ის ძალიან კომფორტულად არის თავარი. ვიწყებთ აქედან. პრინციპში ბრენდის შედეგი არაჩვეულებრივი უკვე სახეზეა, თამამად შეიძლება ვთქვათ და ახლა უკვე ძალიან საინტერესოა ის პირველი ნაბიჯები, რომელიც გადადგა ბრენდმა და დღევანდელ დღეს უკვე უამრავი მომხმარებლის კმაყოფილებას იწვევს. საიდან იწყება სულოს ისტორია? მე ესე იგი 70 წლის წინ იწყება სულოს ესეთი ტრადიცია არის ოჯახური და ბებია იყო ჩემი მეუღლის კოსმეტოლოგი, რომელიც კანისა და ვენერულ სნეულებათა დისპანსერში მუშაობდა და უამრავი მომხმარებელი ყავდა და კმაყოფილი პაციენტები უამრავი, კი ბატონო. და ჩვენთან ეს არსებობს, ეს ოჯახში ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მოკეთ სახის მოვლის საშუალებების დამზადება. თქვენი პროფესიული არჩევანიც სწორედ მედიცინას უკავშირდება. მედიცინა არის ჩემი სპეციალობა, კი დიახ და აი პანდემიის დროს უკვე მოგვივიდა აზრი და იდეა, რომ რატომაც არა უფრო ფართო მასშტაბით რო გამ მოვიდეთ, დავბრენდოთ, უფრო პრეზენტაბელური გახდეს და მოკლედ დავიწყეთ ამაზე მუშაობა. ოჯახის ყველა წევრი ჩაერთო, ორმა ძალმა ესე მოვინდომეთ შვილი დიზაინერი გაგვიკეთა შეფუთვა და ერთი წლის წინ დავიწყეთ, ასე ვთქვათ და თავიდან ორი პროდუქტი გამოვუშვით, მაგრამ და პროდუქტები იყო პირველი, რომელიც დამკვიდრდა ბაზარზე, მაკიაჟის მოსაშორებელი ლოსიონი და ტანის ლოსიონი შიის კარაქით, აი ჩვენი პირველი ორი პროდუქტი, რომელიც დავბრენდეთ და გამოვუშვით.
ამის შემდეგ იმდენად წინწავ იმდენად ბევრი მომხმარებელი გაჩნდა რომ ეხა 20 პროდუქტი გვაქვს უკვე ყველა ტიპის ნამდვილად დამეთანხმეთ ხო? გონი კი ძალიან მნიშვნელოვანია ეს. პირველი ინვესტიცია გახსოვთ? პირველი ინვესტიცია პირველი რაც იყო დაახლოებით 10000 ლარი რაც ჩვენ გოგოებმა ჩვენი სახსრებით დავიწყეთ ამის გაკეთება და შევძელით ნუ ფარტი ქონდა საწარმოსთვის პატარა საწარმო გავაკეთეთ და ესე დავიწყეთ. დაბრენდვა ძალიან საინტერესო შეფუთვას გულისხმობ. შეიძლება რომ ნახოთ ახლა პირდაპირ ეთერში კადრები კი გადის ეთერში მაგრამ საინტერესოა ეს არის ჩვენი სასაჩუქრე ნაკრები რომელიც სხვათაშორის ძალიან მოთხოვნადია, იმიტომ რომ ეს საჩუქრად წასაღებად კორპორატიული შეკვეთები გქონდა სასაჩუქრე ნაკრებების. ნუ შესაძლებელია რომ ეს არის სტანდარტული და თან მომხმარებელი თვითონაც არჩევს თქვა რა პროდუქტები განავლოს ამ სასაჩუქრე ნაკრებში. პრიორიტეტული. ახლა გავხსნით ამარა ჩოლებს ჯადოსნურ ყუთს და აღმოჩნდა ულამაზესი შეფუთვით. ეს არის ჩვენი მისავოცი ბარათები. ფატრობაში ჩქართ უმე ჩართული? აი ჩემი შვილი არის ჩართული. დიზაინერი და რომელი? უბრალოდ. ძალიან სასიამოვნოა. ეს არის ჩვენი მშრალობაც ჩანს კარგად აქტიურონის. ეს რა არის? ეს არის ჰიალურონის მჟავა, შრატი. რომელიც მართლა არაჩვეულებრივი პროდუქტი, არაჩვეულებრივად ატენიანებს, ამშვიდებს კანს, ალოეს ექსტრაქტსაც შეიცავს და აი მართლა ჩვენი საყვარელი პროდუქტია. ეს არის ღამის კრემი, ასაკობრივი არის ეს უფრო და აი ეს მართლა უნიკალურია იმ ხრივ რომ ყველა ასაკის მომხმარებელი ყავს ამ პროდუქტს, მაკიაჟის მოსაშორებელია. როგორც მძიმე მაკიაჟს აშორებს, ასევე ასუფთავებს კანს ჩამობანა არ ჭირდება და მოკლედ აი მსახიობები, მოცეკვავეები, ისე ჩვეულებრივ დიასახლისები, მოკლედ ყველანაირი მომხმარებელი ყავს ამ პროდუქტს, ნუშის არომატით, ნუშის რძე. რაც თავარი აქ გამოყენებულია ბუნებრივი ინგრედიენტები სრულად. ძალიან მნიშვნელოვანია, ხა დეტალებს არ გკითხავთ, ცხადია, თუმცა რა არის ის მთავარი ფილოსოფია, რაზეც დგას ბრენდი სულოსი? ბებიას ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიციით მოტანილი დღემდე უკვე დაბრენდილი არაჩვეულებრივი და აღფრთოვანების გამომწვევი საზოგადოებაში ბრენდი, რომელმაც ძალიან მალე მოკლე დროში დაიმკვიდრა სახელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამასაც კითხავთ, მარკეტინგში ძალიან დიდი ხანია მუშაობ და შესაბამისად ამის გამოცდილება გაქვს. რა არის ის მთავარი მიმართულება, რომელმაც მოგცათ ამხელა მოტივაცია, რომ გეკეთებინათ ეს საქმე და ცხადია შედეგიც დაგენახათ? თუმცა რა არის ის თავარი ფილოსოფია ჯანსაღი პროდუქტის, რომელსაც აწყვეთ მომხმარებელს? თავარი არის ის, რომ ყველაფერი არის ნატურალური პროდუქტებით. ჩვენი დევიზი არის, რომ პირველ რიგში არ ავნოს მომხმარებელს და დანიშნულებისამებ ყველა ტიპის კანს მოერგოს ისე, რომ შედეგი მიიღოს ადამიანმა და აი ამ მიმართულებით ძალიან ბევრს მუშაობთ. ის რეცეპტები, რაც იყო 70 წლის წინ, უცვლელადაც დარჩა ზოგიერთ პროდუქტში, მაგრამ თან თანამედროვე მიდგომებითაც გამრავალფეროვნდა. ნუ აი იყო პროდუქტები, მაგალითად შის კარაქი ადრე საერთოდ არ გამოიყენებოდა და ესეც ჩაერთო ახლა და მოკლედ ჩვენი დევიზი არის ის და ჩვენი მიმართულება, რომ ეს არის ნატურალური ქართული ბევრ პროდუქტს, აი მაგალითად საპნები მზადდება, რომელიც ენდემური თიხების ვიყენებთ და ძალიან საინტერესო არის ნულიდან ამოყვანილი ნატურალური საპნები. არ გიჭირთ მასალის შოვნა? მასალა არის ადგილობრივი მომხმარე მომწოდებლებსაც ვიყენებთ, მაგრამ ძირითადად იტალიიდან და საბერძნეთიდან შემოგვაქვს ეთები. რამდენი ადამიანი მუშაობს ამ ყველაფრის შექმნაზე? ეხა ამ წუთას დაახლოებით 10 ადამიანი ამაში ჩართული, კი, მაგრამ გეგმავთ რომ გავფართოვდეთ, ეხა მოლებთან მიდის მოლაპარაკებები, რომ უფრო ფართო მომხმარებლის წინაშე წავსდგეთ და ეს აუცილებელიც კია. აუცილებელია, თან რა თქმა უნდა დასაქმებულების რაოდენობაც გაიზრდება ამ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანია. სახელწოდება საიდან მომდინარეობს ბრენდის? ძალიან სასიამოვნო სულიკო, ესე მოვიხსენიებდით მოფერებით სულოს და ამიტომ ესე დავარქვით პირდაპირ უცვლელად ბებიის სახელი. ძალიან კარგია თქვენი პროდუქტის ასე სიყვარულით მოწოდება მომხმარებლისთვის. ძალიან კარგია ის საწყისი, საიდანაც იწყება ბრენდის ისტორია. ყოველად არ აღნიშნე რომ ეს არის სიყვარულით შექმნილი ბრენდი და ამას ეთყობა კიდეც იმდენად სკრუპულოზურად უდგებით თითოეულ თქვენს პროდუქტს. საინტერესოა თქვენთვის ყველაზე საყვარელი პროდუქტი რომელია? პირველი რომელიც ბაზარზე გამოჩნდა? რა თქმა უნდა პირველი, მაგრამ აი ძალიან გამიჭირდება რომ თქვა, იმიტომ რომ გამოვარჩიოთ. ფიქრო გამოვარჩიო, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს თითოულში, მაქვს არანორმალური შრომა ჩადებული
და ისე მიყვარს. აი, ამბობ რომ ჩემი შვილია კიდევ ერთი და მეექვსე შვილი და ძალიან მიყვარს თითოეული პროდუქტი, იმიტომ რომ აი ბევრს მუშაობთ მართლა, რომ ისე წარსდგეს უკვე მომხმარებლის წინაშე, რომ კმაყოფილება გამოიწვიოს. ეს კმაყოფილება უკვე სახეზეა პრინციპში და ეს მთავარი მისია უკვე შეასრულეთ. თუმცა, რა თქმა უნდა, წარმატება შენარჩუნება და განვითარება უნდა და სჭირდება. ამისთვის ძლიერი გუნდი ხარ შეკრებილები. საინტერესოა, რა არის ის მომდევნო ნაბიჯი, რომლისკენაც გარდამოლების შემოერთების, რომელიც უკვე აღვნიშნეთ, რომლისკენაც მიისწრაფვის ბრენდი სულოს. მომდევნო ნაბიჯი არის კაცის ხაზის შექმნა, რომელზეც დაწყებულია მუშაობა და აუცილებლად უახლოეს მომავალში განვახორციელებთ და უკვე გამოვუშვებთ ამ პროდუქტს. ესეც მოთხოვნამ განაპირობა? მოთხოვნა. რამდენი პროდუქტიდან ერთ საფერე. თუმცა ვიტყვი, რომ ყავს კაცი მომხმარებლები, მამაკაცები, რომლებიც ჩვეულებრივად მოიხმარენ ჩვენ პროდუქციას. კი ბატონო, პრინციპში აქ დიდი სხვაობა არ არის, მაგალითად მაკიაჟის მოშორებაში. თუნდაც ყავს მსახიობი მამაკაცები, რომლებიც აქტიურად მოიხმარენ ჩვენ პროდუქციას. შეიძლება რესპონდენტი იყოს და ტელევიზიაში მაკიაჟით დაბრუნდეს, ცხადია. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი საქმის კონცენტრირება. ახლა გვაქვს რამდენიმე სამუშაო ლოკაცია, ახსენეთ თავად ეთერს გარეთ, რომ მარკეტინგში დიდი გამოცდილება გაქვს და ძალიან ბევრი კომპანიაში გიმუშავია, ცხადია და ბევრი სასარგებლო პროექტი გაგიხორციელებიათ. არ გიჭირთ შეთავსება ამდენი საქმის ერთად, მით უმეტეს ხუთი შვილის დედა ბრძანდებით, ქალბატონო სალომე. ეს განსაკუთრებული აღნიშვნის სიტუაცია. მაგაზე არ ფიქრობ, რომ უნდა გამიჭერდეს, ანუ როგორც მოცემულობა მიუყვები სიტუაციას და არა, არ მიჭერს, მინდა ვთქვა, რომ არ მიჭერს. რა არის ეს სამუშაო ლოკაცია, რომელიც შეთავსებული გაქვთ პარალელურად? მე ვმუშაო ბავშთა სარეაბილიტაციო ცენტრში და მიწევს შშმ ბავშვებთან ურთიერთობა, ეს კიდე დამატებითი ემოციური ფაქტორი არის და ძალიან მიყვარს თითოეული მათგანი და დაწუნებულია და გაძლიერებთ კიდევ უფრო მეტად. მაძლიერებს ნამდვილად. როის მენეჯმენტშიც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ვართ, რადგან გადანაწილებული გვაქვს მნიშვნელოვანი მიმართულებები. თუმცა პირველადი პროფესიული არჩევანი იყო სტომატოლოგია, ხომ ასე? იყო ამ პროფესიაში თქვენი აქტივობა? დავიწყე ძალიან ცოტა ხანი ვიმუშავე, მაგრამ რატომღაც მივხვდი, რომ მე უფრო აქტიური ვარ შინაგანად, ხო, აი ერთდროულად ბევრი საქმე უნდა ვაკეთო და აი ესე რუტინულად რომ ვიჯდე და ერთი და იგივე საქმე ვაკეთო, ეს არ იყო ჩემი და ამიტომ გადავწყვიტე. ეს უკვე ნათელი მაგალითი გვაქვს იმის, რომ ბევრი საქმის შეთავსებას მივყავართ წარმატებამდე და თანაც არაჩვეულებრივად გამოვიყურებით ამავდროულად. ამას კიდე ცალკე მიმართულება აქვს ჩართული. ახლა უნდა გკითხოთ აუცილებლად რჩევები, იმიტომ რომ ფაქტი სახეზეა, სულოს დამსახურებაც არის გარკვეულწილად, თუმცა სრულად არა, ცხადია. როგორია სალომე ნიკურაძის ჯანსაღი ცხოვრების წესი და როგორ უნდა მოუვაროთ ახლა უკვე შემდგომას თავს? ჯანსაღი ცხოვრების წესი არის ის, რომ ძალიან აქტიურად ვარ ფიზიკურად. მიყვარს ცეკვა ძალიან. ცეკვავდი. მოცეკვავე ბრძანდები? მოცეკვავე ვიყავი. რამდენი წელი ცეკვავდი? არ ვიცი, აი ძალიან დიდი ხანი უცეკვავდი, სანამ აი სამი შვილი რომ ყავდა, მე შევეშვი უკვე. მივხვდი რომ ცეკვისთვის უკვე აღარ გვეცალა, კი ბატონო. მაგრამ სახში ბავშვებთან ერთად ძალიან ხშირად, ანუ აქტიური ვარ, ასე ვთქვათ, რა. ეს არის პირველ რიგში საშუალება. განტვირთვის საშუალება, ანტიდეპრესანტია ჩემთვის და აი ეს არის პირველ რიგში ჯანსაღი ცხოვრების წესი. რა თქმა უნდა, თავის მოვლის საშუალებები, იმიტომ რომ აი ძალიან ახალგაზრდა ასაკიდან მიყვარს ძალიან საცხები და მოвихმარ, აი ეს არის მნიშვნელოვანი და მთავარი არის, რომ ჩემი შვილები, ოჯახი მაძლევს ძალიან დიდ სტიმულს, რომ ვიყო აქტიური, ვიყო მივყვემათ თანამედროვე ამ ბავშვში. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. რა არის ის საინტერესო ბაზა, დავარქვათ ასე, თქვენი ბრენდის და სლოგანად ქცეული, თუ გაქვთ უკვე სლოგანი სულოში, რომელიც უნდა დაიმახსოვროს თითოეულმა მომხმარებელმა? სლოგანი გვაქვს, რომ საკუთარ თავს რო სცე პატივი და მიაღწიო ჰარმონიას, აი ეს არის ჩვენი, მოუარო და მოუარო საკუთარ თავს და მიაღწიო ამითი ჰარმონიას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. რომელი საცხე უნდა გამოვიყენოთ ახლა ამ პერიოდში? ამ პერიოდში აი შის კარაქით გვაქვს საცხები, აი თუნდაც ეს საცხი ხამის გვაქვს უფრო ახალგაზრდა ასაკისთვის და ასაკობრივი შედარებით, აი 40 წელზევით
მაგალითად ჩემი ასაკის 40 წელს ზევით რომ ხართ, ამას ვერავინ ვერ დაიჯერებს. ეს არის ძლიერი დამატენიანებელი, აი ძალიან ბევრი ფაქტორი აქვს, რომელიც უზრუნველყოფს დაცვას და აი ამ დაბინძურებულ გარემოს ებრძვის. ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს კი ბატონო. რა თქმა უნდა და მზისხივებს, მავნე მოქმედებას მზისხივების, ამასაც ებრძვის. მზისხივები ახსენებთ. კანის დაბერება მზის ინტენსიური სხივების ზემოქმედების შედეგი არის თუ არა? მითია თუ რეალობა არის? რეალობა არის, რა თქმა უნდა, აუცილებელი. მზის დამცავი ყოველთვის გამოვიყენოთ, ეს აუცილებელია. მიეცით რჩევები ჩვენს მაყურებლებს, რომლებიც გაფაციცებით გიყურებენ ახლა დარწმუნებულიო და კიდევ უნდათ რომ გაერთიანდეთ ქალების ნარატივში არაერთხელ სხვადასხვა გამარჯვებებით და წინსვლებით. ბრენდი სულოს გულშემატკივრები ჩვენ ამიერიდან ვიქნებით აქტიურად, იმიტომ ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ბრენდს და ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი, რომელზეც დგას ეს წარმატება და კიდევ უფრო მეტად წარმატებული გახდება დარწმუნებულიო. რა არის ის რჩევა, რომელიც უნდა გაითვალისწინოს საქმიანმა ადამიანმა? მოდი რახან ქალების ნარატივში ვარ, მე უფრო ქალბატონებს მიუმართავ ამ შემთხვევაში, რომ აუცილებლად შესაძლებელია ნებისმიერი საშუალებით და ამას დიდი არც ფინანსები არ ჭირდება, რომ აუცილებლად ყველა ქალმა თავს უნდა მოუაროს და ეს პირველ რიგში არის ჯანმრთელობა, კანის სიჯანსაღე. ჯანმრთელობა პირდაპირ აისახება მე შემდგომ მე სილამაზეზე და განწყობაც პირდაპირ აისახება, რა თქმა უნდა, განწყობა აუცილებლად. ან მე ამას ვუყურებ როგორც ჯანმრთელობას და არა მარტო სილამაზეს, ან ჯანმრთელობა და სილამაზე ერთად. ბევრი გაიღიმეთ და იყავით პოზიტიურები, ეს არის ჩემი მოწოდება. ძალიან დიდი მადლობა ამ მოწოდებისთვის და იმ აურისთვის, რომელიც შემოგვიტანეთ ქალების ნარატივში. სასხლებს გარეთ არ გთხოვენ ბრენდს? არაპირებს ექსპორტზე. კერძო შეკვეთები გვაქვს საზღვრებს გარეთ, მაგრამ ჯერჯერობით ექსპორტზე არ გვიცდია, მაგრამ აუცილებლად ჩვენ ძალიან შორს ვიყურებით და გეგმები ძალიან მასშტაბურია და ნახოთ როგორ განახორციელებს. ძალიან დიდი მადლობა იმ გეგმებისთვის, რომელიც მოგვიტანეთ, იმ არაჩვეულებრივი შედეგისთვის, ჯანსაღი მოტივაციისთვის, თამამად შეიძლება ითქვას, რომელიც გაერთიანდა დღეს ქალების ნარატივის არეალში. სალომე ნიკურაძე სულოსის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ველოდებით მას კვლავ აქტიურად უნდა დავიტოვოთ. ცხადია ეს პირობა და ის მნიშვნელოვანი გამოგონება, რომელიც უკვე კიდევ ერთხელ აღნიშნავ 70 წელს ითვლის ძალიან სასარგებლო გამოგონებას სი რომელიც ნამდვილად გვაძლევს ინსპირაციას რომ ვიყოთ ჯანსაღები, ლამაზები და კარგ განწყობაზე, რაც მთავარია ჯანმრთელად გავაგრძელოთ საქმიანი ცხოვრება. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგაკავოთ. გრძელდება ნარატივი. 2021 წელს გლობალურად მილიარდერი მოსახლეობა 3%-ით გაიზარდა, მათ მაქონებამ კი 18%-ით მოიმატა. ალბათ საინტერესო იქნება გავიგოთ, სად ცხოვრობს მსოფლიოს მილიარდერი მოსახლეობა. ამას ახლა მეც თქვენთან ერთად ჩვენი ჟურნალისტი სტათია კაკიაშვილის სიუჟეტიდან შევიხვდით. მსოფლიოს მილიარდერი მოსახლეობის ქონება, რომელთა რიცხვი მხოლოდ 3,311-ია მთლიანობაში, თითქმის 11,800 ტრილიონ დოლარს შეადგენს. 2021 წელს გლობალურად მილიარდერი მოსახლეობა 3%-ით გაიზარდა. ამავე პერიოდში მილიარდერების ქონება მათ 18%-ით მოიმატა. ვიზუალ კაპიტალისტის მიხედვით მსოფლიოს უმდიდრესი მოსახლეობის უმეტესობა ჩრდილოეთ ამერიკას შეიყრის თავს, რომელთა ქონებაც მთლიანობაში 4,600 ტრილიონი დოლარია. ამ სიმდიდრის უმეტესი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებს ეკუთვნის 75 მილიარდერით და 4,45 ტრილიონი დოლარით. კონტინენტების მიხედვით ყველაზე მეტი მილიარდერი და მათ მიერ დაგროვებული ქონება ასე ნაწილდება: ჩრდილოეთ ამერიკა, ევროპა, აზია, ახლო აღმოსავლეთი, ლათინური ამერიკა და კარიბის ზღვის აუზი, აფრიკა, წყნარი ოკეანე. ირკვევა, რომ ყველაზე სწრაფად ევროპელი მილიარდერების შემოსავალი იზრდება, რომელიც წელს შარშანდელთან შედარებით 22%-ით გაიზარდა. ამის საპირისპიროდ ახლო აღმოსავლეთში წლიური ცვლილება 12.5% იყო. ევროპას აზია მოხვება, რომელიც მთელ მსოფლიოში მილიარდერთა სიმდიდრის თითქმის მეოთხე წლობს. მილიარდერთა სიას არც აფრიკელები ჩამორჩებიან. უელსიქსი ვარაუდობს, რომ მომავალ წლებში მილიარდერთა ქონება აფრიკაშიც გაიზრდება. მიუხედავად იმისა, რომ კონტინენტზე ამჟამად მხოლოდ 46 მილიარდერი ცხოვრობს, მათი ქონება გასულ წელთან შედარებით თითქმის 17%-ით მეტია. რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც ყველაზე მეტი მილიარდერი ცხოვრობს, რეიტინგი ასეთია: ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, გერმანია, ინდოეთი, გაერთიანებული სამეფო, ჰონკონგი, შვეიცარია, რუსეთი, საუდ
Саудис Арабети да Сапрангети. Миллиардерების სიმდიდრის მიხედვით შეერთებულ შტატებს ჩინეთი მოსდევს ისეთი ცნობილი მილიარდერების წყალობით, როგორებიცაა TikTok-ის დამფუძნებელი ჟანგ იემინგი და ჟონგ შენშენი, რომლის სიმდიდრეც ძირითადად ფარმაცევტული და სასმელების ინდუსტრიიდან მოდის. Амис მიუხედავად გასულ წელს ჩინელი მილიარდერების ქონება 2%-ით შემცირდა, ხოლო ინდოეთმა 2021 წელს 19%-იანი ზრდა დააფიქსირა. Ახლა კი გაგაცნობთ ქალაქებს ყველაზე მეტი მილიარდერი მოსახლეობით: ნიუ-იორკი, ჰონგ-კონგი, სან-ფრანცისკო, ლონდონი, მოსკოვი, პეკინი, ლოს-ანჯელესი, სინგაპური, შენჟენი და მუმბაი. Ბოლო ათწლეულის განმავლობაში მილიარდერებმა თავიანთი ქონება მნიშვნელოვნად გაზარდეს. სიმდიდრე უფრო სწრაფი ტემპით გაიზარდა, ვიდრე თავად მილიარდერების რიცხვი. ველსიქსის თანახმად, ამ პერიოდში მილიარდერების წმინდა ქონება გასაოცარი 90%-ით გაიზარდა. თუმცა მოკლევადი ამ პერიოდში სიტუაცია ხშირად უფრო არასტაბილურია. Თაბოლოს მილიარდერებს მნიშვნელოვანი ძალა და გავლენა აქვთ, თუნდაც იმიტომ, რომ მათი კოლექტიური სიმდიდრე გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 11.8%-ს უტოლდება. Ассоциация Саргебели Дидия да ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე მუშაობს მისი სახელწოდებით მარტივად აღქმადი ხდება თუ რას გულისხმობს მისი მნიშვნელობა ერთად ახალი სიცოცხლისთვის თანადამფუძნებელი და დირექტორი თამარ ქაჩლიშვილი უნაყოფობის მკურნალობაზე ნარატივით. Თამარ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან დიდი მადლობა ამ საქმით დაინტერესებისთვის. Პარალელურად უამრავი საქმე გაქვთ შეთავსებული და ძალიან საინტერესოა ყველაფერი ჩავშალოთ ერთად. Თუმცა დავიწყოთ მაინც იმ პრესკონფერენციით, რომელიც 19 სექტემბერს გაიმართა, თუ არ ხვდები თქვენი ორგანიზებით. Სამსახურებოდა ეს კონფერენცია. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ თემით დაინტერესდით და რაც შეეხება ჩვენს პრესკონფერენციას, თითქმის ორი წელი სრულდება, რაც ორგანიზაცია არსებობს. თავიდან ვიყავით მხოლოდ საინიციატივო ჯგუფი, მაგრამ იმისთვის, რომ განვითარდე, გჭირდება, რომ ოფიციალური სტატუსიც მოგენიჭოს და შესაბამისად წელს უკვე ზაფხულში დავარეგისტრირეთ, როგორც ასოციაცია ერთად ახალი სიცოცხლისთვის. მთელი ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ უნაყოფობის პრობლემის მქონე პაციენტების პრობლემებზე ზოგადად. ეს იქნება თანადაფინანსების კუთხით გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, რომ სახელმწიფომ დროულად შეიმუშაოს გარკვეული პროგრამა. ეს იქნება საგანმანათლებლო კამპანია, რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა საქართველოში. Да, მუშაობთ ასევე ფსიქოთერაპიული მხარდამჭერი ჯგუფების კუთხით, ვინაიდან ასევე მოიხსენება საქართველოს ცოტა ტაბუ დადებული საკითხია ეს ზოგადად უნაყოფობა და ამიტომ ძალიან ბევრ პაციენტს ესაჭიროება ფსიქოლოგიური მხარდაჭერა. შესაბამისად, აი ეს სამი მსხვილი მიმართულება აქვს ორგანიზაციას. Ნამდვილად მსხვილი მიმართულება. Да, და ამბიციურად ჟღერს და ამბიციურ პროექტს ვართ შეჭიდებული ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ გუნდის წევრებს. Აი როგორ შეარჩიეთ გუნდის წევრები, იმიტომ აქ ძალიან დიდი პროფესიონალიზმია საჭირო და დარწმუნებული ვარ, ეს პროფესიონალიზმი გაქვთ ზუსტად შერჩეული. Ძალიან საინტერესო პროცესი იყო ეს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მახსოვს, ეს იყო დეკემბერი 2020 წლის, როდესაც კიდე რაღაც ამ პრობლემებს ვათვალიერებდი, სოციალური ჯგუფებია ძალიან ბევრი, სადაც პაციენტები ერთმანეთს უზიარებენ ამ პრობლემებს და აი უყურებდი კითხვებს ერთმანეთს, რომ ცდილობენ პასუხი გასცენ და მეთქი დრო არ რომ რაღაც შევცვალოთ ამ მიმართულებით და მანამდე იყო რამდენიმე ძალიან აქტიური პაციენტი ამ ჯგუფებში მყავდა ნანახი, რომლებიც მუდმივად რო პასუხობენ და კომენტარებს წერენ და პირველი მესიჯი მივწერე ერთ-ერთ პაციენტს, რომ მეთქი მე ვარ ეს და ეს და მოდი შევცვალოთ ეს რეალობა. და მახსოვს ის ზარი, როდესაც ჩვენ გქონდა დეკემბრის ბოლო იყო და იანვრის პირველი რიცხვებიდან ჩვენ დავიწყეთ ამ საქმის კეთება. Პირველი პაციენტი იყო სახელს და გვარს არ ვიტყვი ახლა ჯერჯერობით, მაგრამ დასამარ ნამდვილად არა, იმიტომ რომ გუნდის აქტიური წევრები არიან, მაგრამ მაინც მისგან ნებართვის გარეშე არ ვიტყვი სახელს, იმიტომ რომ ყველა ვინც კი ამ ორგანიზაციაშია დღეს არის პაციენტი. ყველა მადგანს აქვს ეს გზა, ზოგმა წარმატებით გაიარა, ზოგი კვლავაც პროცესშია, წლობით გრძელდება უნაყოფობასთან ბრძოლა. აი ესე დაიწყო ერთი ზარით ეს ყველაფერი. შემდეგ მან დაურეკა სხვას. მე მან დაურეკა სხვას. შეიქმნა პროფესიონალთა გუნდი. შეიქმნა გუნდი აქტიური. ფსიქოლოგების ატკავთ ჩართული. ფსიქოლოგები გვეხმარებიან. გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი წარსული კარიერა ერთგვარად უკავშირდება ფსიქოთერაპიის მიმართულებასაც ბევრი წლის წინ გეშტალტ თერაპიის ინსტიტუტის თანადამფუძნებელი ვიყავი, ეს იყო მგონი 2012 წელი. ერთ-ერთი იმ საინტერესო განოცდილებათაგანი, რომელიც გაქვს დაგროვილი. Და თავისთავად ცხადია, ძალიან ბევრ ფსიქოლოგს ვიცნობ. აქედან გამომდინარე, როდესაც უყურებ აი ამ უნაყოფობის პრობლემის მქონე პაციენტებს და განსაკუთრებით ქალებს, ეს ხაზი უნდა გაესვას, იმიტომ რომ კაცები ჩვეულებრივ აი ამ პროცესში განიცდიან, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ჩანან. წინა ხაზზე მოდის ქალი თავისი ემოციით, თავისი სტრესით, თავისი აი იმ ზეწოლით, რომელსაც სოციუმი ქმნის და შესაბამისად ფსიქოლოგიური მხარდაჭერა იყო უნიშნელოვანეს. შესაბამისად, ჩემ ძველ კოლეგებს დავუკავშირდი
და დაიწყე ფსიქოთერაპიული მხარდაჭერის ჯგუფების ამუშავება. მიდიოდა კოვიდის დროს ონლაინ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეხვედრის შესაძლებლობა არ იყო და ეხლა განვაახლებთ სავარაუდოდ ლაივ რეჟიმში უკვე ოფისში, სადაც ეს ყველაფერი გაკეთდება 8-დან 10 პაციენტი მიიღებს თითო ჯგუფში მონაწილეობას. Да, рад товария, срулат да финансовую ликнева, из психотерапии улич гупеби. Сейчас вам сказать, висад дачир дева, да срул с камохатаус, как бы хардеба, рад смети адамен, мигреб с монацилеобас. Тумца, и сайда гачта из первой идеи, рост, орот, эрта дахали сейчас плюс ассоциация, он дешевеп на тамар, им да над беури, ми мертула бы тигавит, манам, дед чартул, да дресат параллел, урод, чартул, беури, сак мы гак чета все боли. Ай, рари, си сим товари, мамот и уребель, давар, кота с там мачет, леба, и тко сим толом, джан, да цош муша, опять тко ним периочи. Сай интересует, рай, о, айс, ганма пиробебели, гадат скот лебес, ми мребера, моча, гадат скот атром, сор, там и мертула бы, та сам сухет чартул. Итхас мушаудэ ერთ-ერთ репродукциул клиникашиц бизнесის განვითარების კუთხით და машин ურთიერთობები მქონდა ძირთადად საერთაშორისო ბიზნეს პარტნიორებთან. Თუმცა ქართულ რეალობასაც რა თქმა უნდა ვეხებოდი და უყურებდი, აი ეს ფინანსური ბარიერი რამ ხელა იყო ქართველი პაციენტებისთვის. Აი უზარმაზარია თქვენ არ ვიცით თუ გქონია შეხება ესეთ პაციენტთან, მაგრამ პირველი რაც იწყება ეს არის ფინანსები. Ხადია, ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. შესაბამისად არის უამრავი შემთხვევა, როდესაც პაციენტი დებს მკურნალობას, იმიტომ რომ ფინანსი არ აქვს. Ამასობაში გადის ქალის ასაკი და ქალის ასაკი ყველამ ვიცით, რომ პირდაპირ შეჭიდულია მის რეპროდუქციულ უნარებთან. შესაძლებლობებთან. შესაბამისად, აი, ზუსტად ის მომენტი, ზუსტად იმ დეკემბერში, რამ განაპირობა იყო ის, რომ აი, ჯგუფებში კიდევ ფინანსებზე მიდიოდა საუბარი. Და მეთქი, მოდი დავიწყოთ რა, რაღაც შევცვალოთ. Მახსოვს, ჯერ კიდე 2018 წელში დავიწყე აჭარის ჯანდაცვის მინისტრთან ამაზე საუბარი. იმ პერიოდში ბათუმში მუშაობდი, ერთ-ერთ კლინიკას ხელმძღვანელობდი და ძალიან კარგი ურთიერთობები მქონდა აჭარის ჯანდაცვასთან. 2018 წელს დაწყებულმა საუბარმა წელს გამოიღო შედეგი და დღეს აჭარის ჯანდაცვას აქვს თანადაფინანსების პროგრამა უნაყოფობის მქონე პრობლემების პაციენტებისთვის. 2018 წლიდან 22 წლამდე რამდენი წელი დაგვჭირდა, რომ ეს ცვლილება მოხდა, მაგრამ მოხდა. Амито, როდესაც უკვე პრეცედენტი ქვეყანაში გვაქვს, მე მჯერა რომ საქართველოს ჯანდაცვაც ადრე თუ გვიან მივა ამ რეალობამდე. Итит როგორი ситуация. Мне ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ თამარ გაბუნიას, იმიტომ რომ ყოველი ჩვენი შეხვედრა, ის იქნება სატელეფონო, იმეილზე მიმოწერა თუ პირადი შეხვედრა, ყოველთვის აღინიშნება, რომ საკითხი ძალიან მწვავეა და ძალიან კარგად ესმით ის ფინანსური ტვირთი, რაც პაციენტებს აქვთ. Მაგრამ აქ სფეროს რეგულაციებში არის საკმაოდ ბევრი ხარვეზი. Рад საჭიროებს დარეგულირებას და თუ ესენი არ მოწეს რიგდა დაფინანსების პროგრამა, რომელიც საქართველოს მასშტაბით შეიძლება გავრცელდეს, ვერ იქნება გაზომვადი. Და შესაბამისად ყველაფერს რაც ფინანსდება ერთგვარად მით უმეტეს ჯანდაცვის მხრიდან ეს საჭიროება სწორი რეგულაციები. გადაიდგა პირველი ნაბიჯები, ალბათ ხსმენიათ სექტემბრის თვიდან შედის ძალაში ინვიტრო კლინიკების სტანდარტიზაცია კრიტერიუმები დამუშავდა უკვე. Აი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილოს? Რა პირობებს უნდა პაციენტი არა კლინიკების რეგულაციებზე ამწუთას ლაპარაკი. Საინტერესო დაფინანსების კუთხით რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილოს? Დაფინანსების კუთხით და ძალიან მნიშვნელოვანია. Არის ესეთ სიტუაცია. ჩვენ თამართან შეხვედრის დროს ზუსტად ამას განვიხილავდით, რომ ჯერ უნდა ეს გზები გავიაროთ და მერე უნდა მივიდეთ დაფინანსების პროგრამამდე. თუმცა ჩვენ ცოტა წინ გავუსწარით მოვლენებს. დარწმუნებული ვიყავი ამას იზამდით თამარ. შევიმუშავეთ საპილოტე პროექტი, რომელიც გავუგზავნეთ ჯანდაცვის სამინისტროს და საპილოტე ნიშნავს რა, საცდელი ვერსია, ხო? თავისთავად ხადია, იქ არ არის დიდ ბიუჯეტზე ლაპარაკი და მსოფლიო მასშტაბით რა გამო ცდილებაც არსებობს მსგავსი პროგრამების, არის ანალოგი ერთგვარად. Მაგალითად, არის ასაკობრივი კუთხით კრიტერიუმები. თუ გვესმის ისევ, რომ ქალის ასაკი განაპირობებს აი ამ რეპროდუქციას, აქედან გამომდინარე, ჩვენ შეთავაზებულ პროექტში, მაგალითად, 42-45 წლის ქალებზია საუბარი, იქამდე ასაკის ქალებზე. საუბარი არის ასევე იმაზე, 45 წლამდე, დიახ, ანუ საუბარი არის ასევე იმაზე, რომ დაფინანსდეს მაგალითად ერთი ინვიტრო ციკლი განაყოფიერების. თუმცა, აქაც მუდმივად აღნიშნავ, უნაყოფობის მკურნალობა მარტო ინვიტრო განაყოფიერება არ არის. არის ბევრი გარკვეული მეთოდები, რომელიც შეიძლება პაციენტმა გამოიყენოს და საერთოდ არ დაჭირდეს ინვიტრო განაყოფიერება. Ამიტომ ჩვენ შეთავაზებულ მოდელში ყველაფერი არის ჩაშლილი და ყველგან არის მხოლოდ თანადაფინანსებაზე საუბარი. Арастрос арсад არ ვახსენებთ სრულ დაფინანსებას. კი ბატონო, თუმცა თანადაფინანსება პროცენტულად უნდა დაითვალოს. პროცენტულად უნდა დაითვალოს. ამიტომ ჩვენ ეს საპილოტე პროექტი შევთავაზეთ. თუმცა ნამდვილად არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ ეს 5 თვეში, 6 თვეში მოხდება და ეს შეიძლება. ისი მოლოდინი გაქვთ. ჩვენ გვაქვს ოპტიმიストური მოლოდინი პირველ რიგში და ფიქრობთ, რომ თუ იმ ტემპით განაგრძო სახელმწიფო მცვლილებები, რაც აი კლინიკების რეგულაციები, რაც ახლა შემოვიდა, ხო? Ასეთი ტემპით თუ განაგრძეს რეგულაციებზე მუშაობა და იმედი მაქვს ასე იქნება,
უნდა ვიმედოვნოთ რამდენიმე წელიწადში უნდა ეს პროგრამა იყოს ხელმისაწვდომი. დღეს როგორ ეხმარებით უნაყოფო პაციენტებს? ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა, იმიტომ რომ ახლა თქვენთან ურთიერთობა ძალიან სასიამოვნოა, ძალიან კარგი მოსაუბრები ძანდებით და ძალიან საინტერესო თემებზე ამახვილებთ ყურადღებას და მუშაობთ, რაც მთავარია, სარგებლიანად სწორედ ამ თემებზე. პაციენტებთან როგორია დამოკიდებულება? თავად ხართ ჩართული პროცესში? თავად ვარ ჩართული პროცესში და გუნდი ეს სამეთვალყურეო საბჭო ასოციაციის ხუთი პაციენტია ამ ჯგუფში და ყველა მათგანს ინდივიდუალურად ურთიერთობა აქვს ყველა პაციენტთან. ჩვენ გვაქვს ჩვენი Facebook-ის გვერდი ერთად ახალი სიცოცხლისთვის, რომელსაც 31,000 ფოლოვერი ყავს უკვე. პირველი, როგორც აღნიშნე, ვეხმარებით იმით, რომ როდესაც პაციენტი იწერება და ხშირია ესეთ შემთხვევა, როცა პაციენტები მოგმართავენ კითხვებით, ვცდილობთ მივცეთ რეკომენდაციები, თუმცა არასდროს არც ერთ კლინიკაზე კონკრეტული რეკომენდაცია არ გაიცემა, არამედ ჩვენ ვაძლევთ რეკომენდაციას პროცესზე, როგორ უნდა იყოს პროცესი, რა ნაბიჯები უნდა გაია, რა კითხვები დასვან პაციენტებმა, როდესაც კლინიკაში მიდიხარ. ძალიან დიდი პრობლემაა, როდესაც პაციენტებმა არ იციან რა კითხვები დასვან, რომ ინფორმაცია სწორად წამოიღონ. ამიტომ ვაძლევთ რეკომენდაციას ამ მიმართულებით. გვაქვს ეს ფსიქოთერაპიული მხარდამჭერი ჯგუფები და რაც მთავარია, ეხლა გამოვეცით ბროშურა პირველად ქართულ რეალობაში, ქართულ ენაზე გამოჩნდა ინვიტრო განაყოფიერების გზამკვლევი დამწყები პაციენტებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რეპროდუქტოლოგს ლელა ირემაძეს, რომელმაც, რა ვიცი, აი რაოდენობის შრომა ჩადო ამ ბროშურაში. არ ვიცი, თითქმის ერთი წელი ვიმუშავეთ. არის 35-26 გვერდი, თავმოყრილია და ყველა სასარგებლო. ყველაფერი შეტანილია. 36-მე გვერდი არის სასარგებლო. სასარგებლო. სადღაც 14 გვერდი აღწერს პროცესს, ნაბიჯებს და შემდეგ არის ყველაზე ხშირად დასმული კითხვები, რასაც პაციენტები სვავენ. აი ესე ჯგუფებიდან ამოღებული Facebook-ზე მოწერ, ამიტომ დაგვჭირდა დიდი დრო. სად არის ხელმისაწვდომი? ხელმისაწვდომი არის ელექტრონული ვერსია უფასოდ და ასევე დაბეჭდილი არის საკმაოდ დიდი ტირაჟი. ეხა ვავრცელებთ სხვადასხვა კლინიკებში, რომ პაციენტებმა აიღონ, ვისაც ჭირდება. უფასოდ, არანაირი თანხის გადახდა პაციენტს არ ესაჭიროება. და ეს მხოლოდ დასაწყისია. საგანმანათლებლო კომპონენტი, რასაც ვამბობ, მოიცავს სხვადასხვა თემებს. შემდეგ იქნება ენდომეტრიოზი, იქნება პოლიციისტური საკურცხები, სხვადასხვა დაავადებებზე გვინდა, რომ ქართულ ენაზე შეიქმნას სერია ციგნების, იმიტომ რომ დღეს ჭირს ქართულ ენაზე. ჭირს. ასეთ ტიპის ინფორმაცია. აი მარტივ მაგალითს გეტყვით, მეც არ ველოდი, როდესაც Facebook-ზე 18 სექტემბერს 12 საათზე დავპოსტეთ, რომ ციგნი დაიბეჭდა და ელექტრონული ვერსია ხელმისაწვდომია. აი დღესაც გრძელდება, დადებიდან 2 დღეში ჩვენ გავავრცელეთ თითქმის 400 ელექტრონული ვერსია. აჰა. და ეს უკვე ნიშნავს, რომ პაციენტებში დეფიციტია ინფორმაციის. და გრძელდება ყოველდღიურ რეჟიმში, უკვე რიგებია პაციენტებს, რომ ეს დაბეჭდილი ვერსიები მივაწოდოთ. როგორ რჩებათ დრო სხვა საქმეებისთვის ასეთ შრომატევად პროცესში? ძალიან საინტერესოა. კარგი კითხვა, ხანდახან მეც მიკვირს ეს, მაგრამ საკუთარ თავს უსვამ ამ კითხვას. ხო, ნამდვილად მაქვს ხოლმე შეკითხვა ხანდახან, მაგრამ როდესაც რაღაცის გჯერა და იმ რაღაცას აკეთებ თავიდან ბოლომდე, თუნდაც ეს იყოს ღამის პირველი საათი, ორი საათი და ხედავ გუნდი როგორ მოყვება და მოსახლეობის ის ნაწილი, ვისაც ეს ეხება, როგორ რეაგირებს. თითოეულ შენს პოსტზე იმ გვერდზე ვგულისხმობ, რასაც ვდებთ, ხო? არ გაქვს უფლება, რომ გაჩერდე. ანუ დაუშვებე, ეხა ჩვენ აღარ გავჩერდებით. აქედან გამომდინარე, მაქსიმალურად ვცდილობთ ყველასთან გქონდეს ძალიან მეგობრული ურთიერთობა. ეს იქნება კლინიკები, სამინისტრო, აჭარის ჯანდაცვა, თუ ვინც კი დაინტერესებული პირია, იმიტომ რომ პაციენტების ხმა არის ძალიან ძლიერი და არის ძალიან ბევრი პაციენტი. ამიტომ პაციენტების ხმა უნდა იყოს გაგებული სწორად. ნამდვილად ასეა. და იმედი მაქვს, რომ ასეთი არაჩვეულებრივი თამარ ქაჩლიშვილი გვიდგას გვერდში, დარწმუნებული ვარ, ეს ხმა იქნება ხმა მაღალი. Fertility Europe-ის ასოცირებული წევრობის მნიშვნელობა. მინდა ხაზგასმით ვილაპარაკოთ ამაზე. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამაზე. ესეც არის ძალიან ამბიციური განაცხადი ჩვენი მხრიდან. ეს ნაბიჯი გადავდგით წელს, იანვარში მოხდა ამაზე გადაწყვეტილების მიღება, რომ მოგეხსენებათ, საქართველო პატარა ქვეყანაა და შესაბამისად აი ის საერთაშორისო გამოცდილება, თუნდაც პროგრამა როგორ შემუშავდეს, პაციენტებთან კომუნიკაციები როგორ დაიხვეწოს და ასე შემდეგ, საჭიროებს გარკვეულ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ქვეყანამ გაიარა უკვე ეს გზა. პრობლემები იქაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ თუკი ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც გადმოვიტანოთ უფრო ადვილად და უფრო გასაგებად და ახლიდან არ გამოვიგონოთ, ხო, რაღაც ველოსიპედი როგორ ციტყვა, მოვარგოთ რეალობას. ზუსტად იანვარში გადავწყვიტეთ, რომ დავკავშირებოდით აი ამ ორგანიზაციას. ძალიან გამიხარდა, რომ პირველივე მეილს მოყვა ძალიან კარგი გამოხმაურება. მათაც არ იცოდნენ, რომ საქართველოში არსებობდა ესეთი ორგანიზაცია და აი
ისეთი სიტბოთი შეგხვდნენ, იმიტომ რომ იქაც ყოფილი პაციენტები არიან, ყველა, ვინც კი ამ ორგანიზაციაში ჩართული არის პაციენტი. ყოფილი ან მიმდინარე, კი ბატონო. Да, როდესაც დაიწყეთ ეს კომუნიკაციები, ფაქტიურად ეს ორგანიზაცია აერთიანებს 26 ქვეყნის პაციენტების ორგანიზაციას და არის მისი ძირითადი პარტნიორი ეშრე, ქვია ესეთ ორგანიზაციას, ეს არის ადამიანის რეპროდუქტოლოგიის და ემბრიოლოგიის კოლგა ორგანიზაცია. ექიმებისთვის არის ძირითადად ეს და მასთან პარტნიორობით მუშაობს ეს ორგანიზაცია. შესაბამისად ამ ორგანიზაციასაც ძალიან კარგად ესმის პაციენტების ყურადღება, რა მნიშვნელოვანია და შესაბამისად მათგან წამოვიდა ძალიან პოზიტიური დამოკიდებულება, ქონდა არაერთი ზუმ შეხვედრა, ვაჩვენეთ ჩვენი სტრატეგია, ჩატარებული მუშაობა, გეგმები და ყოველ ჯერზე ვიღებთ ოვაციებს და გაოცებას, იმიტომ რომ არ გქონდეს არანაირი დაფინანსება. აკეთებდე ამ ყველაფერს ენთუზიაზმზე, ხარჯავდე შენ საკუთარ რესურს, ფინანს, დროს და იბრძოდე იმისთვის, რომ პაციენტების ხმა იყოს გაგებული, ეს მისასალმებელია ყველა გაგებით. ძალიან გაგვიმართლა ასევე, რომ პატარა გრანტი მოვიგეთ, მინი გრანტი რის ფარგლებშიც, მოგვეცა საშუალება მილანში, როდესაც ტარდებოდა ძალიან დიდი კონგრესი, იქ წარგვედგინა ჩვენი საქმიანობა გაერთიანებულ შეხვედრაზე. როგორი იყო რეაქცია? ოვაციები. ანუ პირდაპირ გაგებით ტაში დაგვიკრას, როდესაც პრეზენტაცია დავასრულეთ და აი ზუსტად იქ გავხდით ასოცირებული წევრები. თავად წარადგინეთ თქვენი? კი, მე ვიყავი და ერთ-ერთი ორგანიზაციის იურისტი და ასევე პაციენტი ერთად წავედით ამ ღონისძიებაზე. შემდეგი ნაბიჯები არის ის, რომ ეხა არის კვირეული ნოემბერში, 7-13 ნოემბერი, ზოგადად fertility კვირა არის მთლიანად სოფლიოში და ძალიან ინტენსიური მოლაპარაკება გვაქვს, გვინდა საქართველოს ჩამოვიყვანოთ ამ ორგანიზაციის ბორდის რამდენიმე წევრი და რგვალი მაგიდის ორგანიზება გავაკეთოთ, რათა შეხვდნენ კლინიკებს და სამინისტროს წარმომადგენლებს. და აი ამ შეხვედრაზე მე მჯერა, რომ ის გამოცდილება, რაც მათ აქვთ პაციენტების კუთხიდან, ადგილობრივ კლინიკებს ძალიან დაეხმარება, რომ პაციენტებთან ურთიერთობები კიდევ უფრო დახვეწოს და გააუმჯობესოს. მე ყველა ნაბიჯი ძალიან სასარგებლოა თამარ და ძალიან მნიშვნელოვანია ამ საქმით რომ დაკავდით, მიუხედავად უამრავი საქმისა პარალელურად. ბიზნესზე უკვე მოგვიწევს მომდენო გადაცემას შევიკრიბოთ და ვისაუბროთ, იმიტომ რომ ამ მიმართულებითაც ძალიან დიდ შედეგს აღწევთ და ძალიან დიდი მადლობა იმ აქტივობისთვის, რომელიც ნამდვილად გადამდებია და მამოტივირებელია. რთულ დროს როგორ იმხნევებთ თავს, საინტერესოა ეს. საკუთარ თავს როგორ იმხნევებთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არის დგება ეს ეტაპი. როცა სირთულეა, კი, როცა ვიღლებით. კი, არის ესეთი მომენტები, მაგრამ არ ვიცი, ალბათ ეს ჩემი შინაგანი ბუნებაა, რომ მე ნებისმიერ წინააღმდეგობას გამოწვევად უყურებ და ამიტომ ყოველთვის ვიწყებ ფიქს, როგორ გადავიდე შემდეგ ეტაპზე. ამიტომ მაქსიმუმ შეიძლება რამდენიმე საათი ვიფიქრო, შეიძლება ეს ფიქრი ღამე იყოს, შეიძლება სადმე წავიდე და იქ ვიფიქრო, მაგრამ შეიძლება სპორტული აქტივობა დაკავდეს. შეიძლება სპორტული აქტივობა იყოს, არც მაგრამ რომელიც ასევე გიზიდავთ. კი ბატონო, და ასე ფიქრის რეჟიმში უკვე გეგმავ შემდეგ ეტაპზე როგორ გადავიდე. არ არსებობს შეუძლებელი არაფერი არ არის. აბსოლუტურად კეთილი. თავარია დაგეგმო, სწორი ხალხი მოიზიდო და ჩართო და ყველაფერი მითუმეტეს როცა იცი რომ აკეთებ სწორ საქმეს. ის რაც ჩვენ საზოგადოებას ძალიან ესაჭიროება. ამიტომ არც ერთ წინააღმდეგობა არ გვაშინებს. წინდა წინ ყოველთვის ესე ვამბობ. წინააღმდეგობა და სულ განვითარებისკენ მივდივართ ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანია ის мотиваცია, რომელიც მოგვიტანეთ და ის საქმე, რომელსაც ემსახურებით და მოვიკითხავთ კიდევ ნარატივით, თუ კომფორტულად იქცევით თავი. აუცილებლად. მე იმედი მაქვს, რომ ხშირად გვექნება ურთიერთობა. დიდი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ ამაში. თამარ კაჩლიშვილი, ერთად ახალი სიცოცხლისთვის თანადამფუძნებელი, ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები და რეგალიები აქვს მათ ჩამონათვალში ვრცლად და სრულად, ჩვენ მიცით ეს ამბავი და დაგვპირდა რომ ხშირად იქნება ჩვენი რესპონდენტი სხვადასხვა გამარჯვებით დარწმუნებული ვარ და იმ სასარგებლო საქმეების თავშეყრით, რომელსაც ემსახურება დაუღალავად, რაც მთავარია. ხვალ შევხვდებით ზუსტად 11:30-ზე კვლავ ერთმანეთს ახალი ნარატივის არეალში გავერთიანდებით და BMG TV-ს პირდაპირ ეთერში ცხადია მორიგ საინტერესო მნიშვნელოვან საკითხებს დაუთმობთ დროს. ბედნიერ და საინტერესო ოთხშაბათს გისურვებთ დროებით.